საქველმოქმედო ჰუმანიტარული ცენტრი აფხაზეთის წარმომადგენლებმა ოცხელის ნომერ 2-ში მცხოვრები იძულებით გადაადგილებულ მოსახლეობას პროექტის ბინათმესაკუთრეობათა ამხანაგობის შექმნა და განვითარება ფარგლებში სამშენებლო ინსტრუმენტები გადასცეს. კლინიკური საავადმყოფოს ყოფილ შენობაში ბინა 105 ოჯახმა მიიღო. ამჟამად აქ რეალურად 67 ოჯახი ცხოვრობს. სამშენებლო ინსტრუმენტების ამხანაგობის წარმომადგენლებისათვის გადაცემის პროცესს საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა ტოლვილთა და განსახლების სამინისტროს რეგიონალური სამმართველოს წარმომადგენლები და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები დაესწრნენ. აღნიშნული პროექტი USAID-ის დაფინანსებით. არასამთავრობო ორგანიზაცია ცენტრი აფხაზეთის თაოსნობით და ხელმძღვანელობით მათ გადაეცათ შესაბამისი ნივთები, რომლებიც მათ წაადგებათ შემდგომი განვითარებისთვის. და იმისათვის რომ ამხანაგობას ჰქონდეს ცალკე ბიუჯეტი, საკუთარი ბიუჯეტი და თავიანთ თავს და ის ხარვეზები და ის სამშენებლო მასალები რაც იქნება და რაც ნათ მოუნდებათ შეკეთება და ასე შემდეგ რომ ამათვის ძალიან მნიშვნელოვანი არის. ჩვენ ხელი შეუწყვეთ აი ამ კორპუსში ამხანაგობის ჩამოყალიბება. პროექტი გულისხმობდა გარკვეულ საგანმანათლებლო ტრენინგების ჩატარებას, იმაზე თუ რა არის ამხანაგობა, რა ფუნქციები აკისრია მას და მომავალში როგორ შეიძლება თავიანთი შენობა, საცხოვრებელი შენობა და საერთო ფართი, ესე ვთქვათ, იყოს მოვლილ, მუდმივად მოვლილ მდგომარეობაში.